მოგესალმებათ შაბათის მებაღე. მინდა ზამთრისთვის მოვამზადო მაყვალი, რომელიც საკმაოდ ტკბილი და გემრიელია ჩემთან. ამისათვის მაყვლის ტოტები, რომელმაც უკვე იყვავილა, უნდა გადაიჭრეს მაქსიმალურად ძირში და ტოტები, რომელიც წელს გამოისხა, უნდა მივამაგროთ, აი როგორც ვარდს ვამაგრებთ, ჰორიზონტალურად. ეს არის ტოტები, რომელიც მომავალ წელს მოგვცემს ნაყოფს. ანუ ესენი აი იმ სიმებზე, რომელიც იქ მაქვს, უნდა მივამაგრო ჰორიზონტალურად. შემდეგ აი ეს გაიკეთებს კიდევ წამონაზარდებს, აი აქედან უბეებიდან ტოტსა და ფოთოლს შორის რომ უბეა ვარდივით და ექნება ნაყოფები. მაშ ასე შევუდგები ახლა საქმეს. იმედია თქვენთვის გასაგები იყო. თუ რამე გაუგებარია, მომწერეთ, სიამოვნებით გიპასუხებთ. მომავალ შეხვედრამდე.